Pare că dăbrunda cu aprindă pe răsăcește mete armobit de tme ore bloc este umbre pe acel gamzer de sa zgadă de ucule obi specialisti presto Danelia Gaertine Bul Democratiului Ludraoba Mahas Patara i-a pus de crebis în dreptul lui Mahas Beișului a Halisa Castelul Sertefi lideri. Mogă să nu bic patonul Buda Madlopa, rumunețele lor care de mi minda, primul bloc este umar, iar gândi o calbut în tine, hidașem, dar s-au obrut de ce am jamit de la ministri, cadet cu hotele baze, sau de bloc sam cadru sam sahuris, sam sahuși cadru, sam gândi asta, dacă aș fi bit minda, romam temeze, titul, cu engan, ismul se zreba, mu visul, batonul acel, cu engan, da, uite, i o tuare ministri, e cadet cu hotele baze, razet, ramize zebdet, meni s-au obrat, dar s-au bute bulde, argumentire bule. Ministru Maraze s-au obrat, tema, magram, s-au de bloc jari, romelit, stres. Articulați armul adgens, hipsebișem la hal, araulis funcția, ahal gazar depși. Ixadat trende, problema ceba cu ebisakit, mișepe, ebisadat, suicidișem cu ebiromel, celiva, șestatul sula țarari, suicidia, narața, calogebru bebia. Ce ari romelis tre sarari, smuzadrom, saval de bulo, cazul în principiu, primul comentus, ahal gazar de tan, pune brimi, avem acenero, istres, unda, te trebuie să amas. Ძალიან ბევრი სტუდენტი მყავს, სტუდენტები რომლებიც და ასე ვთქვათ, მოიარეს ეს ჯარი და დამიჯერეთ ძალიან ღირსება შევახურა გზნოს ბევრი თავს. Ბევრი კი არა, პრინციპში ვერ იპონი ადამიანი, რომელიც ხანაერად გზნოს თავს და მთელი პრობლემა არის ის, რომ ამითი მთლიანად ჯარის იდეას, თავდაცვის იდეას ძალიან დიდი ზიანი ადგება. Ჩვენ გვახსოვს, რომ იყო ერთი პერიოდი, როდესაც ნაციონალურ მოძრაობას მოედა ხელისუფლებაში გარკვეული პოზიტიური კამპანია, რომელიც დროსაც ჯარის მიმართ საზოგადოების განსტადორად უფრო მაღლა აიწია და რასაც ჯარი პრესტიჟის ცნება იყო აშკაცობის, სამშობლოს იდეის და ასე შემდეგ. Იყო რაღაცა გარკვეული საინტერესო აქცენტები, მაგრამ შემდგომ აი ამ ფლანგში გადასვლის მე ბევრი ახალგაზრდა აზრი ვიცი, რომ შეიძლება სავალდებულო ჯარის წინააღმდეგ სულ არ იყო, მაგრამ არა იმ ფორმით, როდესაც ისინი ამთავრებენ ჯარს ახალგაზრდები, რომ საბოლოო ჯამში არათუ ბრძოლის უნარიანები, ამი თავდაცვის უნარიანები ვერ ხდებიან და 6 თვე ამ თლილი წლის განმავლობაში რომ არ გაუსვიათ და თოპირვერცხელ არ დაუშლიათ, არ აუწვიათ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ადრე მგონია, მე მგონია რომ ამი სახელმწიფო ძალიან ცუდად იყენებს აი ამ რესურსს. ნაწილობრივი აფი მუშახელის კუთხით, შესაძლოა მეორე მხრივ გავლენის კუთხით, შეიძლება იყოს თემა ზოგადადაც. Ჯარი უნდა იყოს თუ არა სავალდებულო საკონტრაქტო სისტემით, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ყველაფერი უნდა გაჩნდეს მაშინ, როდესაც ჯარს ექნება უნარი სავალდებულო გაწვევის პირობებში გაზარდოს ბრძოლის უნარიანობა, თავდაცვის უნარიანობა ახალგაზრდებში და მათ მისცეს განათლება. ის არის პრინციპი, ფიზიკური კუთხით აღზარდოს და ცოდნის კუთხით განათლება. დღეს ეს ყველაფერი ძალიან მიუღებელია პირადად ჩემთვის და არაერთხელ საკმაოდ კაფრი, მკაცრი და მკაფიო ნეგატიური პოზიცია დავაფიქსირე. ბატონობის ოპოზიციის ნაწილმა ამ გადაწყვეტილებას ნაჩქარები და დაუსაბუთებელი უწოდა. იზიარებთ თქვენ ამ მოსაზრებას? როლში მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ. მოწვევისათვის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ქალბატონი თინა ყავდათ ეთერში, რომელიც რამოდენიმე თვის უკან საქართველოს თავდაცვის მინისტრის პოსტზე იკავებდა. გაუგონარი რამ ხდება ქვეყანაში საკითხს და თემას, რომელსაც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა ქვია. ერთი და იგივე გუნდის ორი წარმომადგენელი სამი თვის უკან ერთი მინისტრი იღებს ერთ გადაწყვეტილებას, დღეს უკვე იზორია იღებს მეორე გადაწყვეტილებას. საერთოდ გასაოცარია ეს ქვეყანა ფეხზე კიდევ როგორ დგას ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, რომელზეც ახლა საუბრობ და რომელთან დაკავშირებითაც ყოველ თავის აზრს აფიქსირებს და მე ხარ შევალ იმ დისკუსიაში, რომელი გადაწყვეტილება არის წორი და რომელი არის მცდარი. აქ ძალიან ბევრი მოსაზრება არსებობს და ყოველ შეიძლება თავის მოსაზრება გამოთქვას. ფაქტი არის ერთი რამე, რომ აღნიშნულ საკითხთან და და იგივე გუნდის ორი მინისტრი სამი თვის განმავლობაში იყო ქვეყანაში. ეს არის გაუგონარი რა. ტელევიზორზე კითხეთ, ანუ ეს თქვენთვის იყო სწორი ნაბიჯი თუ თქვენ ფიქრობთ ოპოზიციის ნაწილის მსგავსად, რომ ეს ნაჩქარებია და არც არგუმენტები არ არის შესაბამისი, რომ აი აღდგენილიყო ეს? ჩემი მოსაზრება და ჩვენი პოლიტიკური გუნდის არის კონკრეტულად ის, რომ ერთი გუნდი, პოლიტიკური გუნდი, რომელიც მართავდა ამ ქვეყანას და რომელიც დღესაც აგრძელებს ქვეყნის მართვას და რომელიც რეალურად რომელსაც არჩევნებზე მხარი დაუჭირა საერთო ამომრჩევლის 25%-მა, მოსული ამომრჩევლის 48%-მა და საერთო ამომრჩევლის 25%-მა, არც ერთ ცივილიზაციურ თუ საკონსტიტუციო უმრავლესობა ასეთ გუნდს, ანუ მთელი ამომრჩევლის რაოდენობის 25% დაჭერილი პოლიტიკური ძალა
საკონსტიტუციო უმრავლესობას კი არა ჩვეულებრივ უმრავლესობასაც ვერ შექმნიდა და სწორედ აქედან მომდინარეობს ის გადაწყვეტილებები რომლებიც პირველში მე მგონი სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებს აზიანებს და მით უმეტეს როდესაც საკითხი ეხება ისეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს როგორიც არის ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა. გასაგებია, მადლობა ბატონლევან. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ამ ნაბიჯს უბრალოდ გაწოვის ამ ფორმას უწოდა დემოკრატიულ სახელმწიფოსთან არათავსებად პრობლემებს შეიცავს და იქ იყო საუბარი რომ ახალგაზრდების იძულება ხდება და საბოლოო ჯამში სახელმწიფო მოძალადის როლში გვევლინებაო, ანუ ასეთი იყო ასეთი აზრი გამოვიტანა მისი განცხადებიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ ასე? ბუჩი მოგესალმებით, მესალმის სტუმრებს, მესალმები მაყურებელს. Ну ეს ხელისუფლებობანას თამაშზე, სახლობანას თამაშზე მიგვცა მართალი თქვა. პატრონო როცა ახსენებ სამი თვის განმავლობაში თავდაცვის მინისტრმა ორმა თავდაცვის მინისტრმა სხვადასხვა გადაწყვეტილება მიიღო. პირველი თავი ძროზე როცა ჩინეთში და შემდეგ ეს გადაწყვეტილება მიიღო, მაშინაც ეს სავარაუდოდ იყო მისი ასე ვთქვათ არჩევნთან დაკავშირებული გადაწყვეტილება და ეს არ იყო ისეთ გააზრებული აზრს მაგათ დღეს ის შვიდა წყნარად და ასე ვთქვათ საუბრობდა, ანუ იმ პრობლემებზე რაც რეალურად არის. ეს ხალხი რომ დიდი ხნის განმავლობაში იყო თავდაცვის მინისტრი, მის პირობებშიც იყო ჯარის სავალდებულო, ცოტა უფრო მალე შეერვა ამის გადახედვა. ამასთან კარგი იქნებოდა პრეზიდენტთან თავარსალთან შეთანხმებული იქნებოდა და ასე მიიღებდა გადაწყვეტებას. ეს არის რომ ისინი სახლობანას თამაშობენ, ახლა მოჩა არჩევნები და იზოლირება თქვა რომ ეხა ყველა ამ ჯარში. ეხა რაც შეეხება ამ გადაწყვეტებას ეს რომ ანუ გულისხმობ ჯარის სავალდებულობას, მე მიმაჩნია რომ ეს არის არანორმალური მარტივი მიზეზის გამო. ეხა მე ჯარის და თავდაცვის უნარიანობის წინამძღვრი ნამდვილად ვარ პირიქით. შეიძლება მნიშვნელოვანია როგორც რიგით მოქალაქისთვის რომ ქვეყანა იყოს დაცული, ჯარი ყოველთვის ძლიერი, ჯარში იყოს პირობები, ამ ადამიანებს ანუ აბსოლუტურად ყველაფერი იყოს უზრუნველყოფილები, თუმცა ჯარის ინფორმაზე, გაწოვის ინფორმაზე და სავალდებულო ჯარზე რაზეც ვსაუბრობ, ეს არ არის ჯარი რომელიც მაგალითად დღევანდელი სტატისტიკიდან რო ვთქვათ, თქვენ გონდა ჩვენ თავდაცვის უნარიანობა სავალდებულო ჯარზე დგას, ეს არ არის ბატონებო, საზოგადოებას მინდა უთხრა რომ ეს ასე არ არის. არც ერთი ბატალიონი, არც ერთი მაგალითად თავდაცვის ბრიგადები და ასე შემდეგ რომელიც არის, რომელიც საქართველოს ანუ რეალური თავდაცვის უნარიანობა რაზეც დგას, ჩვენი ქვეყნის აბსოლუტურად არაფერს საერთო არ აქვს სავალდებულო ჯართან, ძირითადად არის საკონტრაქტო. ეხა ეს სავალდებულო ჯარს იყენებენ ისთვის, რომ ეს გარკვეული ახალგაზრდები რომელსაც აიძულებენ ჯარში ასواس უფასო მუშა ხელად გამოიყენოს სხვადასხვა ადგილებში ფაქტობრივად და ყარაულობად აქცეს ახალგაზრდები. ანუ ეს არის ფაქტი, ჩვენ ახლა იმაზე გავსაუბრეთ, რომ ვიღაცას იქ ავტომატის ჩენას ასწავლიან თავდაცვის უნარიანობას. არავინ არ ასწავლის, ისე დამთავრდება ხარჩილმა თქვა, ისე დამთავრდება ჯარს, ისე გაივლიან ჯარს არა, ყარაულობანას ისე დამთავრებენ ეს ახალგაზრდები. სამწუხაროდ ავტომატის გასულაც არ ჩენ, რაც საწყობარი შეიძლება ნანახიც არ აქვს. ეს ავტომატ ყაზარმა შეიძლება ნაყოფიც არ იყოს. ანუ ეს ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამ ადამიანებს უბრალოდ ახალგაზრდებს ხელისუფლება იყენებს უფასო ან იაპ მუშა ხელად, იმიტომ რომ მათ ხელფასი არის ძალიან საკმაოდ დაბალი. ხო, რაღაც 34-35 და რაღაც კატასტროფა და საუბრობთ ჩვენ ამაზე, თორე იმაზე კი არ საუბრობთ, რომ ჯარი უნდა ყოს, ჯარიც უნდა ყოს, ძლიერებიც უნდა ვიყოთ. ეკონომიკური თანხებიც უნდა იხარჯებოდეს იმაზე, რომ ახალგაზრდებისთვის პოპულარული იყოს ჯარში წასვლაც, უნდა კონდეთ პირობები, უნდა გაიაროს სპეციალური წვნა, სპეციალური ასე ვთქვათ ვარჯიშები თუ რაც არის იმისთვის, რომ თავდაცვის უნარიანი იყოს შველი ჯარი და არა ის, რომ ჯარს ვამთავრებთ, ჩვენ რა უნდა მივიღოთ? უფრო ძლიერი ჯარი, ხო? და ჩვენ ვიღებთ ახალგაზრდებს, რომელიც არიან შეურაცხყოფილები და მაქსიმუმ გამოდგენ ყარაულებად. ეს არის საშილად არამოტივირებულები. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის. ჩვენ მოსაზრებაც მინდა მოვიცნო ამ საკითხზე და შემდეგ უკვე გადავდივარ პოლიტიკური პროცესების შეფასებაზე, რომ ხელისუფლება იაპ მუშა ხელად იყენებსო. ანუ თქვენც ასე ფიქრობთ, ლევანი ზურია მოდესაც გააკეთა ეს განცხადება და ერთი არგუმენტი ეს იყო, რომ ხარჯების შემცირებასთან დაკავშირებით ისაუბრა და მეორე არგუმენტი იყო, რომ აი საფრთხეების თავიდან აცილების მიზნით, ანუ უნდა ვიყოთ ჩვენ მზადყოფნაშიო. ეს დამაჯერებელია თქვენთვის ეს არგუმენტები? მოგესალმებით. მე მგონია, რომ პირველი გადაწყვეტილებაცა და მეორესაც აქვს ძალიან სერიოზული ხარვეზი დასაბუთებულობის თვალსაზრისით. მე არც წინა მინისტრისგან არ გამიგია იმის დასაბუთება, რამდენად შესაძლებელია, რა რაოდენობის ჯარზე არის საუბარი, რამდენად დაფინანსების წყაროები, ბიუჯეტი და ასე შემდეგ, ანუ პროფესიულ არმიაზე გადასვლის რა რესურსები აქვს ქვეყანას და რაში შეიძლება იქნეს დაკმაყოფილებული, ანუ იმ წუთას აი უცებ რო იღებ ასეთ გადაწყვეტილებას, არსებობს თუ არა ასეთი რესურსები და არც მეორე მიმაჩნია მე ძალიან დასაბუთებულად, იმდენად რამდენადაც ძალიან აშკარაა ის ფაქტები, რაზედაც აქ ჰქონდათ საუბარი, რომ ხო დიდი ნაწილი ახალგაზრდებისა პრაქტიკულად ჯარში არ მიდის. ესე იგი თუ ისინი ყარაულები არიან, თქვა ციხეების ან დაცვის სამსახურში, ეს ჯარი არ არის. ის ახალგაზრდა საომარ მდგომარეობაში ყოფილ ქვეყანა ვარ ჩვენ პრაქტიკულად, აგრესიისა და ოკუპაციის ქვეშ ყოფილ ქვეყანა ვარ. ამ ქვეყნის ამოცანა უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი, მე ახლა უმში ვარ ნამყოფი და ვიცი, რომ დიდი ნაწილი
ჩვენი ახალგაზრდობი სწორედ იმიტომ მოხდა ძიმედ ან დაიჭრა ან დაიღუპა, რომ ვიმა ნაწილმა არ იცოდა როგორ ეომა, უბრალოდ არ იყო პროფესია, ესე იგი მინიმალური პროფესიული დონე, კი მათ ჰქონდათ სულისკვეთება, მაგრამ თანამედროვე ომის წარმოება არის დაკავშირებული ცოდნასთან. ამიტომ მე მგონია, რომ ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, პროფესიონალიზმისკენ სიარული ეს ამ თვალსაზრისით სწორია, მაგრამ მეორე მხარე არის მოსახლეობის ასეთ ფითარებაში მყოფი ქვეყნის მოსახლეობა რამდენად არის, ასე ვთქვათ, მზად იმისათვის, ან თვითონ თავდაცვის სამინისტრო მზად არის იმისათვის, რომ ასწავლოს უბრალოდ იმ ახალგაზრდებსაც, რომლებიც ვერ მოხვდებიან ჯარში და როდესაც საყოველთაო მობილიზაცია გამოცხადდება. დიდიან პატარიანად შესაძლოა ისე მოხდე ჩვენ ბრძოლის ველზე, შევაბატონო, რამდენად არის თავდაცვის სამინისტრო მზად, რომ სხვა დანარჩენსაც ასწავლოს. და რაც შეეხება ყარაულს, ეს ყარაული ჯარის ფუნქცია ნამდვილად ყარაული მემოქმედებლობაში, საყარაულო სამსახური ზოგადად, ეს არ არის ნამდვილად ის ფუნქცია, რომელზედაც თავდაცვის მინისტრი უნდა საუბრობდეს. და მეორე განცხადება მაქვს, მე უფრო სერიოზულად დასაფიქრებელი, როდესაც თავდაცვის მინისტრი ესე იგი უარს ამბობს საერთოდ საზღვაო ნაწილზე, ესე იგი ამ ჯარისა, ეს დაუშვებელი. ხო, აი რაღაცა, აი კოლოსალური თანხები უნდაო და კატეგორიულად წინააღმდეგე ამისო. ხო, ჯერერთი ასე კატეგორიულობა თავდაცვის მინისტრისაგან არ არის სწორი თავის თავა. და მეორე ის არის, რომ საზღვაო ქვეყანა ვართ და შესაბამისად საზღვაო ქვეყანას შესაბამისი საზღვაო შენაერთების სეგმენტიც უნდა ჰქონდეს, როგორც საჰაერო, ისე სხვა თავდაცვის სახეობები. კარგით, მე მინდა ბატონო არჩი თავად პოლიტიკურ მოვლენებს და პროცესებს დაუბრუნდეთ. უბრალოდ ეს პირველი ბლოკის ერთგვარი გაგრძელება იყო და მინდოდა, რომ ამ თემაზეც მომესმინათ თქვენი მოსაზრება. მივიღეთ ერთ მხარეს, ასე იგი, საკონსტიტუციო უმრავლესობა, მეორე მხარეს თავარი ოპოზიციური ძალა, სადაც მიდის პროცესები ისეთი, რომ დღეს ქართული ეთნების ნაწილი ამბობდა ნიშისტება და გიგისტება, ანუ ამ მიმართულებით მოხდება პარტიის დაყოფაო. მივიღეთ მიდის, არ ვიცი, ისეთი პროცესი, რომ პოლიტოლოგების და ექსპერტების ნაწილი სანახელო დაშლილს უწოდებს. რა რეალობა გვაქვს დღეს, არ ვიცი, როგორ შეაფასებს შექმნის სიტუაციას და ამ ყველაფერთან ერთად ვიგებთ ახლა, რომ მიხეილ სააკაშვილი ოდესის გუბერნატორის პოსტიდან გადადგა და საერთოდ თავმჯდომარის, ახალი თავმჯდომარის არჩევასთან დაკავშირებითაც წამოიჭრა საკითხი უკვე ნაციონალურ მოძრაობაში. პოზიტიური მხრიდან და კარგიდან დავიწყოთ, ცოდიდან. იმიტომ რომ საკითხი ჩამოთვალე, ხო, კომპლექსური თემებია, დიახ. კარგი ისაა, რომ კრიზისი შედგა პოლიტიკური მხარეების, პარტიების. მე ამას ძალიან დადებითად ვუყურებ და თითოეული ჩვენგანი. კრიზისი რომ შედგა, კარგია. დიდი ხანი ვლაპარაკობდით, რომ პოლიტიკური სპექტრი სახელმწიფო და ხალხის სხვადასხვა სამყაროში ცხოვრობენ თითქოს. და 60% ხან კლევები აცხადებდნენ ამას, პრინციპში კლევაც არ უნდოდა გამოიდოდა რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი და რაღაცა სულიად სხვა სამყარო და სხვა განზომილებიდან საუბრობდა. და ძალიან კარგია, რომ საზოგადოებამ ამხრივ გასცა პასუხი იმ პოლიტიკურ პარტიებს, ბოდიში ლევანისთან მათი ჩათვლით და განსაკუთრებით ხვებს, ესე მაინც ახლები იყვნენ ამხრივ და სხვა გამოცდილება მიიღეს. დანარჩენი, ვისაც ესეთი ცოტა უცნაური თავდაჯერებულობა ჰქონდა და დასვა საზოგადოებამ ეს პარტიები თავის ადგილზე და კარგია, რომ იშლებიან. უფრო მეტიც, არის სახლები, რომლებიც საერთოდ უნდა წავიდნენ, ასე ვთქვათ, პენსიაში პირობითად დავარქვა ჩვენ. ან უნდა ჩამოშორდნენ და უნდა გაიხსნას გზა. აი ის სახლები, ვისაც ათწლეულებია გადაცემებში ხედავთ და ან ერთკაციანი პარტიებია, ან შეიძლება შედარებით მრავალ ადამიანიანი პარტია, მაგრამ მათი საზოგადოების მხრიდან მათ დამინდობა კარგად გამოშთა და მისცენ გზა ახალ სახეებს. რადგან თავიანთინებით ამაც არაკეთებენ, იქნებ საზოგადოებამ თავად უზრუნველყოს ამ კრიზისით ახალი სახეების მოთხოვნა. ეს კარგი რაც მოხდა. ცუდი რა არის? ცუდი არის ის, რომ გვაქვს ამ საარჩევნო კოდექსს, რომელსაც ქართულად ცნობს, ვერ დაუწყეთ მაგის გამო ლანძღვას, იმიტომ რომ ჯერ კიდევ წინამორბედებმა მოამზადეს ამ და მათაც კარგად ისარგებლეს. საერთო ჯამში 13 ინდობის რეჟიმში აღებული საკონსტიტუციო უმრავლესობა პრინციპში რომ ყოფილიყო უფრო მაღალ ინდობის რეჟიმში, არც ისწნებოდა იდეალური გადაწყვეტა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ განვითარებადი ქვეყანა, სადაც პოლიტიკური კომპრომისით უფრო მეტად მოწადინებული ვარ პირადად მე როგორც მოქალაქე, იქნას გადაწყვეტილებები მიღებული, ვიდრე თუნდაც კარგმა ხელისუფალმა თვითონ მიიღოს გადაწყვეტილებები, თუნდაც კარგი. ამიტომ ჩვენ არ გვაძლევს განვითარების საშუალებას, როდესაც გვაქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა. შეიძლება გარკვეული შედეგები მოდრიალდეს დადებითისკენ, ანუ არ ყოფითისკენ, მაგრამ ეს პირობები განვითარების ჩვენ არ გვაქვს.
ეს ცუდია. Კიდევ უფრო უარესი ის არის, რომ ამ პირობებში, როდესაც ხელისუფლება თავისთავისგან დაუცველია, რომ არ დაუშვას ეს ჩეზნობა და მე არ დასჭირდეს ეგრეთ წოდებული მკაცრი ხელი. Ანუ თუ დღეს მაგალითად ჩვენ ყველა ხედავთ, მკაცრი ხელი რა იქნება? აი გეტყვით. ყველა ხედავთ გადაცემებში სადნახეთ ბოლოს ქართველოსნების წარმომადგენლები დებატებზე სხვა პარტიების წარმომადგენლებთან ძალიან იშვიათად, მე მგონი ვეღარ ვსნახულობთ. ხომ ან დიდი ცალკეულ ჩართვაზე თუ შეაბამენ როდიშე ამ ჟარგონზე ამათო მედია საშუალების წარმომადგენლები. ან დებატებზე, ანუ ადამიანებთან სასაუბროთ უკვე არ გამოდიან. ეს არ ქონდათ ადრე, კარგად ვიცით ყველა, ყოველთვის იყო ქართველოსნების წარმომადგენელი დებატებზე. მეორე რომ უკვე ჩანს აი მაგალითად იგივე თუნდაც სადაც თემაზე რადგან ვაპარავობდით, ლარის თემაზე განმარტებები აკლდა. მე წინაფთოებში, წინაცმებში მახსოვს კარგად, როდესაც ეს პრობლემები შეიქმნა, ქართული ოცნების წარმომადგენლები მაქსიმალურად ხსნიდნენ. დამაჯერებელი იყო, არ იყო დამაჯერებელი ქამრების მოჭრის პოლიტიკა, რომელიც ხო ხსნიდნენ ყოველშემთხვევაში, რომ განმარტებები გაიქცა. ხო, გაკეთდა, არ გაკეთდა სხვა თემებია, მაგრამ ეს იყო კაცი და აქტიური მუშაობა. დღეს ეს არ გვაქვს. გადაწყვეტილებებს იღებენ საზოგადოების გარეშე. მაგალითად, მე პირადად როგორც მოქალაქე და ფიქრობ ამაში, ყველა თქვენ განიზდავით ახმება, რომ მოითხოვე, რომ პირველივე ხდომებზე როგორც კი სამუშაო რეჟიმში გადავიდნენ, მოეშვან პოლიტიკურ კეკულცობას და შემეტანონ თქვა შრომის კანონზე იმუშაონ, შრომის ინსპექციაზე. აბსოლუტურად რეაგირების გარეშეა. მაშინ შესაძლოა მედიითაც ეს ფართო გავრცელდა. ამიტომ ეს პროცესები აჩვენებს იმას, რომ უკვე ცუდი ფორმით იწყებს ხელისუფლება მუშაობას და ამის ფონზე თლად უარესი. ას ოპოზიციაში ყველაზე ძლიერი ძალა ვინ? ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ძლიერი ძალა და არ ჩამაზე მოკლედი პასუხეთ და ბატონო გავხსნი ამ გადავიდე, კი ბატონო, რომ დრო გადავანაცვლო თანაბრად. ანუ ყველა ძლიერი ძალა ახლა ოპოზიციური საპარლამენტო ძალა ის არის, რაოდენობრივად ყველაზე მსხვილ მასშტაბიანი ოპოზიცია ის არის. ანუ წარმოიდგინეთ თქვენ ყოვლად დამარგინალებული საზოგადოებისათვის ყოვლად მიუღებელი ძალა უნდა იყოს ხელისუფლებაში ოპონირებაში, ანუ ან ჩვენ როდესაც ხელისუფლებას გავაკრიტიკებთ, უნდა აღმოჩნდეთ ნაციონალური მოძრაობასთან ერთად აზრობრივ თანხვედრაში და გამოვხნევოთ ერთმანეთი ასე ვთქვათ. ან არა და მათი პოზიციები ყოველთვის იქნება უკუგდებული მხოლოდ იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის პოზიციები არის. ამის ფონზე ჩვენ გვაქვს ეს არის ცუდი, რაც ამ ყველაფერმა შექმნა და საერთო ჯამში ამას შეიძლება ბევრად უფრო ცუდად მოიქნას კუდი უახლოს ხალხში. ყველაზე ძლიერი ოპოზიციური ძალაო, კი ბატონო, ყველაზე მთავარ ოპოზიციურ ძალად მიიჩნევა ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ თქვენ აი ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე ეს პროცესები გაძლევთ იმის საფუძველს, რომ თქვათ, რომ ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პარტიაა დღეს და თუ ხომ არ არის ეს გარკვეულწილად ეს დაყოფაზე, როდესაც მიდის საუბარი და კომენტარები კეთდება, ერთგვარი მცდელობა, რომ გადახალისდეს, იმიტომ რომ ხედავენ ამ მოქმედებას დამოკიდებულებას. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველაფერი გაკეთდა ხელისუფლების მხრიდან იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობა წარმოჩენილიყო ძირითად ოპოზიციურ ძალად და თუნდაც იმის ძახილი, რომ სააკაშვილი ჩამოვა იმ პლატფორმის შექმნა, ვითომ რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში მობრუნდება და არავით არის შანსი ნაციონალური მოძრაობაში ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მობრუნების არ გააჩნდა და საუბარი იმაზე, რომ თუ ქართულ ოცნებას არ მიცემ თხმას, ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად მობრუნდება ხელისუფლებაში. სააკაშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით, ახლა დღეს სააგუშინ სააკაშვილის გადადგომის შემდეგ, როდესაც მის კომენტარს ვისმენდით, სამარცხვინოა, ხო ახლა ვისი ქთამი და ვისი კორუფცია უკვეთს სააკაშვილს, ვისი დანაშაულები უკვეთს და რაზე საუბრობ საერთოდ ხელისუფლებას, რო წაიყენებინა ბრალი იმ მუხლებით, იმ დანაშაულებებისათვის, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა ჩაიდინა, პირველ რიგში სააკაშვილის კარიერა დამთავრდებოდა და ის როგორც გუბერნატორი გახდებოდა ოდესაში და იმიტომ, სწორედ იმიტომ, რაზეც საუბრობთ, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლებას აწყობდა ის, რაც მოხდა, რომ ნაციონალური მოძრაობა დაეტოვებინა პოლიტიკურ ავანსცენაზე, ასე ვთქვათ, რეალურად გაეცოცხლებინა ძალა, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობის დიდმა უმრავლესობამ პოლიტიკურად დაასამარა და ეს ძალა ფენიქსივით აღედგინა ფერფლისგან, ამოეყვანა საფლავიდან, გაერეცხა და დაესვა ძირითად ოპოზიციურ ძალად, ვინაიდან ქართულ ოცნებას იმ დანაპირებებიდან, რომელიც მან ხალხს მიცა და ეს პირველი დანაპირები რა იყო? სამართლიანობის აღდგენა, ქონების დაბრუნება, იმ ადამიანების დასჯა, ვინც ამ 9 წლის განმავლობაში ჩადიოდნენ დანაშაულებს. რაზეა საუბარი? გაგამ კურნალიძეც კი გამოუშვეს სამთავროს უკან ციხიდან. ციხის არ ჯალათებიდან დაჭერილი არ არის. ეს ყველაფერი რის გამო მოხდა, რომ ხაინდრავას მიერ გადაღებული ფილმი დამტკბარი ყოერი და გურელი ამით მოეფხანა? აქ საუბარი არის იმაზე, რომ ხელოვნურად მოხდა ნაციონალური მოძრაობის შენარჩუნება, ხელოვნურად ხდება ის
procesebi, რომელიც ეხა განვითარდა და როგორ შეიძლება ეხა დემოკრატიულ ქვეყანაში კარგი იყოს პოლიტიკური პროცესის პოლარიზება, მით უმეტეს მეორე მხარეს არის დამნაშავე ორგანიზაცია, რომელსაც ქართულმა ერმა ერთხელ გამოუტანა განაჩენი და რეალურად ისევ ეს ხალხი, ისევ ეს ადამიანები, ეს პოლიტიკური სახეები, ეხა ვინც არ უნდა გამოვიდეს ნაციონალური მოძრაობის სახელით და ვინც რა არ უნდა ისაუბროს, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს არის ორგანიზაცია, რომელმაც ამდენი რამ ჩამოთვლას არ დაიწყებ, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, დაუშავა ქვეყანას, დაუშავა ხალხის მცდელობა თუ შეიძლება რაღაცა დაუშავა. Ну, ეს როგორ შეიძლება კრიმინალურ ორგანიზაციაში რა რეორგანიზაციაც არ უნდა მოხდეს და რა გადახალისებას არ უნდა მოხდეს, რომ ის იმ დანაშაულებისგან გაიწმინდოს. Разве არ ეხა საუბარი მორალური პასუხისგებლობა მაინც გააჩნია ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს ნაციონალური მოძრაობის სახელით საუბრობს და ხელისუფლება, რომელიც დღეს გვესაუბრება, რომ ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი პოლიტიკური ძალა და ის ფარსი და ის სპექტაკლი, რომელიც დადგეს არჩევნების სახით და რომლითაც ჩვენ ისევ ძირითად ძალა წარმოგვიდგინეს ნაციონალური მოძრაობა ამოხატულება და 400,000 მოქალაქე, თურმე ყოველი მესამე, ყოველმა მეოთხე ადამიანმა მიცა ნაციონალურ მოძრაობას ხმა. უფრო მეტმა, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ეს ყველაფერი მოხდა გამიზნულად იმისათვის, რომ ხელისუფლება, რომელიც რეალურად ვერ ასრულებდა დანაპირებებს, ქართულმა ოცნებამ, რომელმაც ხალხს მიცა დანაპირები, რომ აღდგებოდა სამართლიანობა, აყვავდებოდა ეკონომიკა, რეალურად მე ხა ნუ აღარ ვამბობ სასაცილო 5 მილიონს ყველა სოფელს და რაღაცა მარაზმებში რომ გადადიოდნენ, მაგრამ რეალურად გადაფარა იმან, რომ გელი მოდის ძახილით, რომ მიშა დაბრუნდებოდა ნაციონალურ მოძრაობა ხელისუფლებაში მობრუნდებოდა და რეალურად ბიულეტენი იქნა გადალაგებული ნაციონალური მოძრაობის ბიულეტენებზე სხვა პარტიებიდან. კარგიაო, საუბარი მიდის ეხა ჩვენი პარტია არ დაშლილა, არ ჩამოშლილა, უყარები არ დამართვია პოლიტიკური პარტიების სხვა წარმომადგენლებივით, მაგრამ კარგიაო, ხო ეხა ბატონი ბრძანებდა, რომ წავიდნენ, როგორ არის კარგი პოლიტიკურ ძალას, რომელმაც 85,000-მა კაცმა ხმა მიცა, მისი ლიდერი ირაკლი ალასანია ადგა და პოლიტიკიდან მივდივარო ხა. კარგი, რანაირად არის? ეს არის მანიშნებელი იმაზე, რომ ქვეყანაში, სადაც ხელისუფლება არ მართავს პროცესებს, სადაც პროცესები იმართება კულუარებიდან, დემოკრატია ვერასდროს ვერ გაძლიერდება და დემოკრატიული პროცესი როგორ შეიძლება ჩამოყალიბდეს იმ ქვეყანაში, სადაც არჩევნების წინ არც პარტიების იდეოლოგიაზეა საუბარი, არც პარტიების ხედვაზე საუბარია, მხოლოდ იმაზე, ვაიმე მიშა ჩამოდის, ნაცები მობრუნდებიან, ვისაც დააკლდა ცოცხი და პილასოსი, ეხა იმათაც აუსრულებენ. ჩვენ ხმას არ მე ბატონ ლევანთან და მალხასთან და გადავიდე, ბატონ მალხასთან, თქვენ თუ გაქვთ ბატონ არჩილ სურვილი, ანუ რა არის კარგიო კითხვა და ისა რომ უპასუხოთ მცირე რეპლიკას, ეს არ არის მასში გადავდივარ. ბატონ ლევანთან, ხელოვნურად მოხდა ნაციონალურ მოძრაობის შენარჩუნება, ნაციონალურ მოძრაობა საკუთარი თავის შენარჩუნებას ახერხებს. Მოდი პირველში რა მინდა რომ თქვა, იცით რომ ყველა საინტერესო პროცესი დაიწყო არჩევნების შემდეგ, როგორც აი ხელსრულებს და მე რასულოდებდა, როგორი რიგით მოქალაქეები რასულოდებდა საზოგადოებას რა ინტერესა და ის კი არა რომ ვინ რა თანამდებობას დაიკავებდა, ეხლა გარკვეულმა ადამიანმა რომელსაც თანამდებობა დაიკავეს სხვა სხვა კომიტეტში საზოგადოების დიდი ნაწილი არ იცნობს. ჯერ არ ვიცით სამთავრობო გუნდი რა გუნდი შეიძლება გააგრძელოს რა თქვა ხელისუფლებამ მუშაობა. მეორე, ჩვენ ხელისუფლება მას შემდეგაც პირველ ტურში გამარჯვება ფაქტობრივად გაიფორმა და მეორე ტური იყო ერთგვარი, ასე არ ვიცი, მეორე ტურს არ მასკარა დე ფაქტობრივად. დიდი ბოდიში, აი ერთ რეპლიკას ვიტყვი, მეორე ტურის მასკარადი კი არ იყო, მეორე ტური იყო, ნუ ესეთი რაღაცა შოუარნაძის პერიოდში წარმოქმნა და ყველა პარტიის წარმომადგენლები, რომელიც ჩვენ კანონით, კონსტიტუციით ჰქონდა მინიჭებული, რომ ყველა პარტია სწავდა წარმომადგენლები საარჩევნო უბნებზე, ცეშკოს დადგენლებით გააუქმეს. რატო ეს მარტო ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და არც ერთი საჩივარი რო არ დაწერილიყო, არც ერთი ნეგატიური აზრი რო არ გამოთქმულიყო, აი ესე მოიხარშენ თავისივე წვენში დარჩენ და აი ესე წარმართეს პროცესები როგორც ეს მასკარადით არისო. ეს იყო სამარცხინო ფაქტი, ჯერ ვისაც იურისპრუდენციასთან ახლოს გაულია კონსტიტუციური ნორმის შეცვლა ცეცკოს მიერ მიღებული დადგენილები, ნუ სამარცხინოა ახლა რომ დემოკრატიულ ქვეყანაში. ხო, ანუ პრობლემა რა არის ესეთ რომ ხელისუფლება მაგალითად მეორე დღიდან რომ კრიტიკაშვილი ამბობდა პირველ ნომერზე ხალხი იგრძნობს ახლა სამთავრობო ჯიბეზე როგორც აღმავლობა, ანუ არანაირი ეკონომიკური
მიმართულებით რა გეგმით რა პერსპექტივები ქვეყანას არ ვიცით. აი რა საპენსიო მიმართულებით რა შეუნებიან ხალხს, სოციალური მიმართულებით რა შეუნებიან ადამიანებს, რომელსაც 700,000 სოციალურ დაუცველი არის მომულოდინი და ეროდება სტატუსი, მეტყვი შეერი ეს ადამიანი. დასაქმების მიმართულებით რა ასე რა პერსპექტივა აქვს ქვეყანას, რა აი პედაგოგებს რა შეუნებიან, რომ განათლების მიმართულებით რა რეფორმა უნდა გაატარონ. აი მაგალითად ჯართან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ, ანუ ეუბნებიან ადამიანებს, რომ თქვენ ისევ ყარავდეთ და იმუშაოთ. მაგალითად აი სტუდენტებს, რომელსაც 38 და სტატუსი არ შეჭერებულ და მათრონელობას გადაუხდელობის გამო ამათ რასეულებიან. ანუ პასუხებს ჩვენ ვისმეთ რაზე, რომ კინკლაობა მიდის ვირა თანამდებობაზე, იქნება ეგ ქაბატონ მარანკობაზე სავარაუდო რაღაც განაცხადებულია. ეს ეს მეგონი არ მიდის ამ ფადენის უბრალოდ ორი პოზიცია იყო დარჩენილი. თავარი მიდა გითხრათ. იმის მაგივრად ქვეყანაში დღეს უკვე საუბრობდნენ ძალიან სწრაფად, დრო არ დაკარგონ და დაიწყონ იმაზე ზრუნვა, როგორ მიეშველონ მოქალაქეებს, რომლებიც ყოველდღიურად კიდევ უფრო ღარიბდებიან, ამის ნაცვლად საუბარი მიდის ხელისუფლებაში თანამდებობებზე. მოდი იგივე მინდა თქვენ მოძრობაზე, რომელიც არის ოპოზიციაში. პირველ ტურში წააგეს, თქვენს რო გაგვიყალბეს, თუ დაიკაცო მეორე ტურში რაღაც მოყვები. ანუ პირველ ტურის ლეგიტიმაცია ცნეს მაშინ, როცა მეორე ტურში გაყვნენ. ეხა მაშინ უკაცრავად, ეხა ბოდიში მოიხადეთ და სადაც ხართ და როგორც ხართ, როგორც ბატონი ბიძინა იყო და ცუციკებივით იყავით იქ. ეხა რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, თავ ოპოზიციურ პარტიაში? აქაც დაიწყეს იგი ბრძოლა, ვინ იქნება თავმჯდომარე, ვინ აიღებს აპოლიტიკურ პარტიას, მერე ეთქვით ერთ-ერთი დამასრულებელი საზოგადოება უნდა იყოს ეს. ანუ ჯერ ამაზე დაიწყეს თავმჯდომარე, ვინ იქნება. მერე საკრებულო შესვლა არ შესვლაზე იქ ქალბატონმა ქოჩნაშვილმა გააკეთა განცხადება, რომელიც ამოიღეს იქ ვიღაცის შეყვანა. ანუ მეორე ოპოზიციურ ფლანგიდან იმაზე კი არ ზრუნავენ, რომ ეხლა რაღაცა კონკრეტული კანონ პროექტები და სწრაფად რაღაცა ქვეყნას უშველონ. ეხლა დააწყებული აქვს ნადავლის, რომელიც მოიპოვა ერთმას და მეორემ, ეხლა ერთს რა თქმა უნდა სუყი აქვს და სუყელი უკმა შეხვდა და იმის გადასულა მეორე ზად შეხვდა, იმასაც ვერ იყოფენ და ასე ვთქვათ დაჭამეს ერთმანეთი. რეალურად საზოგადოების პრობლემა მორჩა არ შემოთ ხალხს დააგვისტა, ანუ ხელისუფლებასაც და ოპოზიციას დააგვისტა. აი ეს რეალობა მივიღეთ. ეხლა ამ რეალობამდე რა მიგვიყანა ჩვენ? ამ რეალობამდე მიგვიყანა იმან, რომ ქართულმა უცხოებმა და ნაციონალურ მოძრაობამაც ორკესტრირებულად ესე ერთად კარგად შეასრულეს ის, რომ სუცა და უარეს შორის ქართულ ხალხს გააკეთებინეს არჩევანი. მე ძალიან ბევრი თეში მithkwams, სიმღერა რომ არის სიკვდილი და სიგარები ორივე ერთად მოდიოდაო, შევხედე და შემეში და სიკვდილი სიგარები ჯობდა. აი ეს ასე ვთქვათ, არჩევანი გააკეთებინეს ხალხს სიკვდილსა და სიგარებს შორის აბსტრაქტულად, იუმორით რო ვთქვათ, ეხლა სიკვდილი ნაციონალურ მოძრაობა, სიგარები ქართულს უსწრებს და ქართულმა ხალხმა ჩათვალა ისე, რომ ეხლა ვაის და უს იქნება ისე ქართულს უსწრებს ჯობია. აი ეს რეალობა მივიღეთ. პარლამენტში რა რეალობა მივიღეთ, გაინტერესებთ? მივიღეთ მაკრახიძე, რომელიც გორში არის მაჟორიტარი დეპუტატი ხელისუფლების მხრიდან და მან მოიპოვა ჭალებში ნდობა. ანუ ამომრჩევლის 65 მილიონიანი ტენდერი მოიგო არჩევნებში. შემდეგ და ამ მაკრახიძეს რა მინდა თქვა ის? ეს იგებდაო, ეს ადამიანი იგებდა, იგებდა და 2013 წელს გაასამართლა ამავე ხელისუფლებამ საბიუჯეტო სახსრების მითვისებით. ეხა არანორმალური რამეა. ჯერეთ რომ გაასამართლეს, იმიტომ რომ ბიუჯეტიდან ფული მოიპარა. მე რაღაც ამინისტიები შეეხო და უკვე 2016 წელს წარმოვიდინეს მაჟორიტარი დეპუტატი. ჩვენ მივიღეთ მაკრახიძეების, ყობანერ ჩიმაშვილების და რამაზ ნიკოლაიშვილის პარლამენტი. ის პრობლემები რაც ხალხს აქვს სამწუხაროდ როგორც კი არჩევნებში ჩა ყველას დააუგზა და აუცილებლად მინდა თქვა ერთ რამეზეც. ეს ეხა საუბრობდა იმანას თქვა რა ქვია არჩილმას თქვა რომ საარჩევნო სისტემა ამაზე საუბრობ აბსოლუტურად ყველა ერთერში და მინდა საზოგადოებას კიდევ ერთხელ განუმარტო. დღეს ქართულმა უცხოებმა ნაციონალური მოძრაობის დანატოვარით გვითხრა რომ 1 მილიონი უფრო ცოტა ვიდრე 800,000. გასაგებია. კი ბატონო, კარგით, მადლობა ბატონო მალხაზ. აი თავარ ოპოზიციურ ძალაზე როდესაც საუბრობთ, ერთი მხრივ როდესაც გვაქვს უფრო სწორად საკონსტიტუციო უმრავლესობა და რაღაც ბერკეტი მაინც უნდა იყოს პარლამენტში ამ ეტაპზე და უშუალოდ პარლამენტს გარეთ დარჩენ ოპოზიციაზე. მე შემდეგ კითხავთ რომ გარკვეული წინააღმდეგობა მაინც გაუწონ ამ თავარ ოპოზიციურ პარტიაშიც მიდის, არ ვიცი, დაპირისპირება არ არისო თავად ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, ეს უბრალოდ ასრთა სხვადასხვაობა და ჯანსაღი პროცესია. თქვენ ასე გეჩვენებათ, რომ ეს ჯანსაღი 12-წლიანი მოღვაწეობის მანძილზე დღეს პირველად გაუჩნდა? უკანასკნელი ორი თვე. ბატონო, საკითხები დღის წესრიგში დღეს მოვისმინე მე ზვიადი ჯიგურის განცხადება, რომ მიშისტები და გიგისტები, ანუ ამ ასეთი ფორმულირება მისცა მან ამ მიმდინარე პროცესებს, რაც ხდება ნაციონალურ მოძრაობაში. ძალიან წუხვარ, რომ უდიდესი ნაწილი ესე იგი ამ საუბრის არის ნაციონალურ მოძრაობაზე ადამიანებისგან, რომლებიც საკუთარ თავს თვლიან ან ოპონენტებად, ან ოპოზიციად. უფრო მეტი ნაწილი ალბათ ჯობია ისაუბრო ხელისუფლებაზე, რომელმაც არა ორივე მიმართულებაზე საუბრობ, უბრალოდ მე დავასახელე, რომ თავარი ოპოზიციური პარტია, რომელმაც პრაქტიკულად საქართველოს გაუქმა კიდევ ერთი დემოკრატიული მონაპოვარი, ეს გახლავთ არჩევნები. ეს ძალიან შორსა ვარ იმ აზრისაგან, რომ ხალხმა ვიღაცას რაღაც ადგილი, ესე იგი, მიუჩინა. ხალხს დღეს წაართვეს კიდევ ერთი დემოკრატიული
ღირებულება ეს არის. საერთაშორისო საზოგადოებაში მომა მივალიქამდე, მივალიქამდე. ეს ძალიან სწავლილი პერიოდია. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, როდესაც ჩვენ არ შემა მე არ გაწყვეტიებდი ბატონო არჩილ აზრი გამასრულებიეთ, თუგნებავთ ამ რეჟიმში ვისაუბროთ კი ბატონო, მაგრამ ჯობს აზრი გამომათქვევიოთ პირველ შემთხვევაში და შემდეგ კი ბატონო. როდესაც არის ლაპარაკი ქართული ოცნების 840